ხარისხი, დილამშვიდობისათ პატივცემულებო, ხარისხი, კიდე ერთჯერ ვიძახი. შეფუთული, შეფუთუნებულიც და იატაკის გათბობის მილებიც კი, თუ გვინდა ხარისხი, ეს არის, თუ არა, არსებობს ხო, ჩემი ტერმინოლოგიები ფეჩი და შეშა. ხარისხი, სპრეს-სისტემების პილენძი, ხარისხი, მართვა, ხარისხი, დისპეჩერიზაცია, ხარისხი, კიდე ერთჯერ ვიძახი, დისპეჩერიზაცია, ასეთი სახით. ხო. უწყვეტი დენის წყარო, აგერ ბატონო პატივცემულმა პრაქტიკამ აჩვენა, რომ საჭიროა, რა თქმა უნდა, საჭიროა. ხო? გათბობა საჭიროა, წყლის დარბილება საჭიროა. მე მგონი ყველაფერი საჭიროა. რეზერვაცია საჭიროა. ხო? თუ გვინდა კომფორტი 21 საუკუნეში, ასეა აი ამბავი. პატივცემულებო, თუ არა, ეგე ხო, ის საპუხთი მასალა არის, თუ არა, მოყვარულების სილიკონიც არსებობს აქ. ხო, ისევე როგორც დამარბილებელი ფისი. დამარბილებელი ბრჭყალებში ამასობაში და არა მხოლოდ ფისი.